ჟენია, რა მოხდა? რამე ცუდი მოხდა? საფრთხეში ვართ? მოიცა. კარგი, შეეცადე აგვიხსნა რა მოხდა. ჯინი? შეგვიძლია ოთახში გავიდეთ, კალამი და ქაღალდი ავიღოთ. გინდა დახატო რამე? ნიკო, ახლა ჩვენ ხატვის დრო ნამდვილად არ შენ გვაქვს. მე ხანდახან ძალიან მაოცებ ხოლმე. არა, ჟენია, დაჭერს თუ რა მოხდა? მართალია, გავიქეცით. ჯინი ბოროტია. როდესაც ჩვენ მას ბოლო სურვილს ვეტყვით, ნიკოლი სამუდამოდ წავა ლამპარში. რა? ნება მომეცი წავეკითხო. ჯინი სად დილს? როგორც იქნა? ბოლოს მეგონა ლაპარაკს არასდროს დავიწყებდი. მაგრამ როგორ? მე მეგონა რომ შენ საქმე ძალიან ცუდად გქონდა. ისე მე ჩავიფიქრე რომ მას ხმა დაეკარგა სანამ არ მიხვდებოდა რომ მისი საუკეთესო მეგობარი ვარ. ძმაო, ძმა.